2024, Sweden co-hosted together with Copilului 119, care a fost menționat anterior. Le este comună. Is it realistic or not, etc. Just to be, we can have very good provisions in our legislations, but it's nothing with. So now I want to place rehabilitation services for child victims of violence, justice, education, and other relevant sectors at both national and local level. This is enough, but I will try to do my best. Children through the development of awareness raising campaigns. რამდენადაც ბავშვთა უფლებები, ბავშვთა უფლებების დაცვა საზოგადოდ ჩვენი ხელისუფლებისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვან პრიორიტეტს წარმოადგენს, ბუნებრივია, ჩვენ ვსარგებლობთ ყველა იმ შესაძლებლობით, რომელიც გვეძლევა საერთაშორისო თანამშრომლობის თვალსაზრისით და ბუნებრივია ვცდილობთ, რომ ერთის მხრივ ჩვენი გამოცდილება გავუზიაროთ ჩვენ პარტნიორებს და მეორეს მხრივ მაქსიმალურად სწრაფად მივიღოთ ყველა იმ გამოწვევების შესახებ ინფორმაცია, ყველა იმ სიახლეების შესახებ, რომელიც საერთაშორისო საუკეთესო გამოცდილების სახით შეიძლება შევთავაზოთ ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვესწრებოდით ძალიან მნიშვნელოვან ფორუმს, რომელზეც განხილული იქნა ყველა ეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი საკითხები და ვფიქრობ, რომ მართლაც საინტერესო აღმოჩნდა ჩვენი მონაწილეობა. ჩვენ ქვეყანას აქვს, რა თქმა უნდა, ბოლო წლების განმავლობაში შესანიშნავი შედეგები და ვფიქრობ, რომ სამომავლოდაც იქნება ბევრი რამ ისეთი სათქმელი, რომელიც გამოარჩევს საქართველოს როგორც მართლაც ლიდერს რეგიონის ფარგლებში მათ შორის ბავშვთა უფლებების დაცვის მიმართულებით. რუმინეთში იმართება საერთაშორისო კონფერენცია ბავშვთა უფლებების შესახებ. საქართველოს ამ მიმართულებით ძალიან ბევრი აქვს ნამუშევარი, წლების განმავლობაში იხვეწებოდა კანონმდებლობა, იქმნებოდა კონკრეტული მექანიზმები და ჩვენ სწორედ ამისთვის ვართ აქ დღეს, რომ გავუზიაროთ ჩვენი გამოცდილება ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს, მაგრამ ამავდროულად ძალიან ყურადღებით ვუსმენთ მათაც, რომ მივიღოთ კიდევ უფრო მეტი უკეთესი მაგალითები და შემდეგ ამის იმპლემენტაცია მოვახდინოთ ჩვენს რეალობაში. ბავშვის უფლებები არის მუდმივად სამუშაო საკითხი და ეს არის ის, რაც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის უკეთეს მომავალს.